მოგესალმებით salmebit ce mă megobobo, taro sarhis tumrebo, taro sarhis camum terebo, ce-n limpopebit taro sarhse, medat quen, dat quen tis gaishleba periebis taro, ase temaze, bednireba romelic, otchmut da, tchutmedi procent i, diachlovdeba, tkvenia da tkvenken modis, tkvens bedis hazia, Bednireba romelic modist kvenken, ra unda itsodet uakhloves dghebtan dakavshirebit. Periebis taro ishleba tkventvis. Nakhot ra dzalebi gmparveloben, ra dzalebit ganan tkvens gverdit. Samparosmieri dzalebi maqs mkhvedelobashi, nakhot ra dzalebi gadzlierebt. Rogor khedavt pirveli rikshi tkven. Dar și videoclipul bolomne vi s-a interesat să săgeți tu răși gagi martlept, rogor gagi martlept, da is otchmustat xutmete procent i petinireba răși ikneba rami martulebit romels peroshi. Da uite ot, rogor credat tkven tu își șleba oraculi. Raganeriulet emoțiur gargova chans emoțiebi chaklartuli urtiertoba. Urtiertoba, romelic xeba pirad urtiertoba, ro ai fikrobt rom ai rogor ikneba, ra neirat ikneba, rogor ramdenat ai nakhet. Tkveni fikrebi chans da tkveni sevda chans konkretul pirovnebasan dakavshirebit. Ძალიან არის გართულებული რაღაცა ისეთი სტაგნაციური მდგომარეობა, თითქოს აი გამონათება რომ არ ჩანს. ყოველ შემთხვევაში თქვენ ვერ ხედავთ ამ გამონათებას. ემოციური გარღვევა კონკრეტულ პიროვნებასთან, რატო დგას ეს პიროვნება ასეთნაირად დღეს ფერია თქვენი მფარველი ანგელოზი, თქვენკენ არის რომ იცოდეთ და თქვენ გიცავთ აი ამ პიროვნებისაგან ცოტა არ იყოს ეს პიროვნება ჩანს რაღაც ისე უხასიათოდ დამძიმებული და უპასუხისმგებლო ადამიანი. ამოვიდა მეშვიდე ხმალი, ასე ვთქვათ, ხმლების არკანი. Რაღაცა ინფორმაცია გელოდება თქვენ ამ კონკრეტული პიროვნებისაგან. Მოკლედ დავიწყე თუ არა კონკრეტული პიროვნება ამოვიდა თქვენ ცხოვრებაში და ყველაფერი, ნუ რაღაცნაირად ნეგატიური ინფორმაცია მოდის ამ პიროვნებიდან. Ეს აშკარად წარსულიდან მოდის. Წარსული მოიქნევს კუდს. Და ამით დასრულდება ეს წარსული. Ისიც რა არის რაღაცა პროცესი რომ დაიწყება, იმან უნდა მოკლას თავისი თავი. Დაიწყება და დასრულდება, ხო? Ამ შემთხვევაში ჩანს ეს სიტუაცია, რომელიც მთავრდება წარსულში. Შეიძლება უკვე დღეს-დღეზე დამთავრდეს. Ვნახოთ ახლა რა მოდის თქვენკენ მომავლიდან. თქვენ ასე ჩანხართ ახლა რაც გითხარით. Მომავლიდან რა ჩანს აბა თქვენთვის. Გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა, ნუ ამაზე მეტი გაფრთხილება რაღა გინდათ, რაც თქვენ გაიარეთ წარსულში, ეს უკვე ერთგვარი გაფრთხილება. Მომავლიდან მოდის ცხრიანის თასები და აგრეთვე ნახეთ სიძლიერე. Მეტი თავისუფლება, ნახეთ, აი ახლა აი ამ განსასწრებმა რაც ამოვიდა თქვენთან, ხო? Ამ განსასწრებმა თქვენ გაგიკვლიათ გზა, თითქოს რაღაცა კარები გახსნა. Ეს რომ არ მომხდარიყო, აი ეს არ მოხდებოდა, ხო გესმით? Რაც მოხდა, აი ეს განსასწრები, ამან თითქოს გახსნა აი ამისი გზა. Იწყება ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. ერთიანი არის დასაწყისი, ყველაფრის დასაწყისი, სიკეთის დასაწყისი. Მე მგონი ხედავთ კიდევაც როგორი განწყობა ამ არკანზე, ხო? Ვნახოთ ცხრიანის თასები, ეს არის კმაყოფილება. მიღწეულით კმაყოფილება. Თქვენი მფარველი ანგელოზიც არის კმაყოფილი. Ar ari gamorecxuli rom ai am kmaqopilebis fonze gamochtes zalyan iseti tsalkhvesha dinebebi, magram ar shegeshindet tken amisi es ikneba es aris tskhrianis kvertkhebi rogor situatsia itsit, nu ragatsa situatsiis tsinashe dadgebit da fikrobt rom dagavaketo ekhla nabiji shevdga ak
შევიდი ამ სიტუაციაში, საკუთარ თავს ეკითხებით. Მოდით ახლა შევეკითხოთ ტაროს. Ტაროს ექნება ამაზ ინფორმაცია. Რა უნდა ქნათ ამ სიტუაციაში? Შეხვიდეთ თუ არა ამ სიტუაციაში? Ვნახოთ. Კი ბატონო, ღირშესვლა. Რატომ? Აი ამიტომ. Tuzis kvertxebi amovida, survilis asruleba chans, garda amisa sakortsilo bechedi. Kho khedavt nakhet ukve ori mimartulebit chans zalyan iseti pozitivuri informatsia. Ertis mkhrivom khortsinebis shansia, meores mkhrivro survilis asruleba. Ratomats arunda shedgat nabiji, unda shedgat. Nu geshiniat, es situatsia aris tkveni. Anu razev saubrobt 95% bedinieriba, romelis tkvenken modis. Ткенс газия. Внахот ехла, ჩვენ бедис хастан დაკავშირებით, აი აქ. Შევეკითხოთ, როგორ გხედავთ თქვენ? Როგორ გხედავთ თქვენ? Აქ ჩანს დიდი ბედნიერება, კმაყოფილება ბედთან დაკავშირებით, ჩანს პიროვნება. Da, იცით როგორი რაღაცა ჩანს, აი ეს ყველაფერი გაასუფთავებს თქვენს ბიოველს, თქვენს ენერგოინფორმაციულ ველს. Რაღაც გადიხართ ძალიან ისეთ სუფთა გზაზე, სუფთა კვალი ჩანს, გესმით? Აი პირველად ნაფეხურები თქვენი რო გამოჩნდება, აი ესი, ესეთი სისუფთავე. Da, garda amisa kidev 10-იანი, 10 ეს არის ახალი ციკლი, ახალი პერიოდი, 1-იანი და 10-იანი. Ახალი პერიოდი და ვნახოთ ახალი პერიოდი და ძალიან კარგი პერიოდი. 6-იანის თასები, ღვთისმადლი. ღვთისმადლი, გამარჯვება, წინსვლა, კარიერული ზრდა, ბედნიერი კარების გახსნა. მეტი რა ვთქვა, ყველაფერი კარგი. ღვთისმადლი. ფიქრი ამ ყველაფერზე. Ეს არის 7-იანის კვერთხები, სიტუაცია, როცა რაღაცა სირთულეებზე იმარჯვებს ადამიანი. Თქვენ გაიმარჯვებთ აი ამ წყალქვეშა დინებებზე, აი ამ ბარიერებზე, რაც შემოდის თქვენ ცხოვრებაში. Შეიძლება კონკრეტული ადამიანიც კი იყოს, რომელიც ნუ რაღაცნაირად შემომძვრალია თქვენ ცხოვრებაში და ცუდ ინფორმაციებს ავრცელებს. Ესეც არის. Კი ბატონო, თქვენ ამ ყველაფერზე იმარჯვებთ და გამოდიხართ გამარჯვებული. Ვნახოთ აბა თქვენი პირადი საკითხები როგორ ჩანს ახლო მომავალში. 6-იანის თასები. 6-იანის თასები ეს არის პირდაპირი მნიშვნელობით ღვთისმადლი. ღვთისმადლი. Აი ესე, თქვენი კმაყოფილება დღის გზაზე. Ღვთისმადლი და აგრეთვე ფიქრი წარსულზე. წარსულზე ნოღაგე ფიქრებად. წარსულმა მოიკლა თავისი თავის პროცესები დასრულდა და გადავიდა წარსულში. Ეხლა ვნახოთ თქვენი მომავალი და თქვენი კმაყოფილება, რაც 95% აუცილებლად მოხდება. Რას უნდა ელოდოთ? თქვენი კმაყოფილება, ბა ვნახოთ უახლოვეს დღეებში რა მოდის თქვენკენ. Გარდა იმისა, რომ აქ ამოვიდა ოქროს ბეჭედი, სურვილის ასრულება, კიდევ კონკრეტულ პიროვნებაზე ან კონკრეტულ სიტუაციაზე გამარჯვება, რაღაც მზაკვარ სიტუაციაზე გამარჯვება. Აბა ვნახოთ კიდევ, აი ის რა ბედნიერებას უნდა ელოდოთ თქვენ 95% თქვენს ფარის რომ არის. საუბარი არის თქვენს ბედზე. Საუბარი არის თქვენს ბედზე, თქვენს პირად საკითხებზე, როგორც უნდა, აი რაც მოდის თქვენს ბედის ხაზზე. Ამაზე ნერვიულობა და ამაზე ფიქრი გაქვთ და მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Და რომ ეს სიტუაცია, რაც თქვენ დღეს გაფიქრებთ, ეს დასრულდება, გესმით? ეს რაღაცა кошмарული სიტუაცია, ეს დასრულდება და ნახეთ რა ჩანს. აი ეს ჩანს. 10-იანის თასები ამოვიდა. 10-იანის თასები, ერთს მივუმატოთ 8, ეს იქნება 9, 9-იანი, 9 ციფრი, 9-იანი ეს არის კოსმიური ციფრი, ეს არის საგრალური ციფრი, ეს არის ღვთისმადლი, კოსმოსიდან დახმარება. Თქვენ გიდგებათ გვერდით მეგობარი, ეს ტაროში ეს არკანი არის დაოჯახების თემა, დიდი ბედნიერება, დიდი კმაყოფილება.
anu nachet amas tin usreps ra. Rom aia gata coșmarul situația ert perov nebast agnațiurim dgomareoba midis da tkueni certa gata gazareps khelshi periebi tkuens tkueni parveli angelozi tkuens pharisari da tkuen gitsavt aes ghuza rat chans romets chashvebuli iqo da ert perovneba iqo tkuens khorebashi es mtavrdeba es ert perovneba da iqeba aktivoba Da, este ძალიან კარგია და აქტივობა დაკავშირებულია აი ამასთან, აი ამ ბედნიერებასთან. Ეს აქტივობა მოგიტანთ თქვენ აი ამ ბედნიერებას. Ანუ საუბარია რაზე? Აი ეს 95%, რაზედაც გვაქვს ჩვენ საუბარი, რომ აუცილებლად დადგება თქვენ ცხოვრებაში, აი ეს არის. Მოდის თქვენკენ ბედის ხაზზე აი ეს ბედნიერება. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად და Şes arit ai aset arg informația, dar tu când vizi gaișa la periebist aro, aset im șuenieri, periebist aro, dar tu când gaviget tu rogori periebi, gita vent când rogori parveli angeloze bic avt tu când ai am bedis xazi am alasaze, da didi madloba tu când rom cim tanitat i gavit tu când gaiziaret ai cim tanitat ai esim șuenieri informația. Și apăsați video, gămuhați cu niște mădlire, ba videos cu multe like, titlul cu niște like, omișnul vânzia, cei mulți cu niște twist, aros uzat, aros arhist, armate, ba gămitare, bistuiz. Răcea, chiar am atvisat, mă gândesc la bat personalul rat aros găsla, și gătiți la tămi recot, tămi mesijot, xuti tchrat tchra, xuti shvidi shvidi, sami otchi sami, vime urep xuti tchrat tchra, xuti shvidi shvidi, sami otchi sami. WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și ședilea ta mire cot, da, nu aset nairat, mohteba čveni gasa ubreba personalurat da rozgașla kvia amas. Da, nečes, mogah se nut pirat, pirat atroca da migav šil debit. Minda de sorot čam teloba, bedinire bagargat opna, da, hutiše cebna konodet, momoval še kodramde.